kardeşin tavidet hak eden ilk kakaur karemos hamada kusur ilk sadatını beni gelmeyen მოგესალმებით. აფხაზეთი საქართველოს მოკვეთილი მკერდია. ფარატინა ფურცლების ცრემლიანი გვერდია. როგორც ერთი ბრძანებელად ქვეყანაზე ღმერთია, კახეთიც, აფხაზეთიც მამულისთვის ერთია. ჩვენი სტუმარი არის დღევანდელი ლევან ბერიკაშვილი, ჩემი აფხაზეთიდან ძმაკაცი, მსახიობი. ესე იგი ადამიანის, რომელიც არ არის განებივრებული მედია სივრცეში გამოჩენით. თქვენ იცით, რომ დღევანდელ მედია სივრცეში აბსოლუტურად ერთი და იგივე ადამიანები ტრიალებენ, ერთი და იგივე თემები, ნერვების მომშლელი, მომაბეზრებელი უკვე. და სპეციალურად მინდოდა, რომ მომეწვია ლევანი, იმიტომ რომ ცოტა რაღაც სითბო მეტი სიყვარული და სიხალისი შემომეტანა, თუ რა თქმა უნდა ამას შევძლებთ. ლევან ბერიკაშვილი, ძალიან მიხარია გიაშერთან, როგორ ძალიან თან ახლა რასაგურველია, ცოტა ნერვიულობ, მაგრამ ერთი შენიში მე აფხაზეთიდან არ ვარ, მე ვარ სოხუმიდან. სოხუმიდან, ხო, სხვა თემა. მაგრამ ჯერ ისე გილოცავ გიორგო. მადლობ, გილოცავ. მე ახლა უსაჩუქროდ ვერ მოვიდოდი და აქ შენს, რა ქვია, იმაში კიდობანში ერთი პატარა საჩუქრო. ვაიმე, შენ შემოგევლე მე. დიდი მადლობა. აჰა, ჟირაფიც დავერტყით, აკა. აკა შენ ძიმობა გიორგობას. ორი ჟირაფი, ზუსტ ორი ჟირაფი ყავს რა, ვორვორი ჭიქით, ვორვორი ეგა. მე ხომ გამრავდნენ. რა თქმა უნდა, კიდობანში ორ-ორი წვილი შეიყვანა. ნოემ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ხო და. ხო და ამას გეტყვი შემოგი, აი შენი აი ლოგო თუ რა ქვია, რაც ქვია, ხო არის? რა შენ გიხარია ის, მე მიხარე. მე მიხარე, შენ რო გიხარე. მე მაგრად მიხარე. ძალიან მიხარე. ეხლა ჩვენ აგრო დავჯერით. აი ხო გამეთანხმები შენ და შეიძლება ვიღაცა მიფიქროს რომ ეს ასე არ არის, ეს ნამდვილად ასეა, რომ არც ერთი არ მოგვილაპარაკებს, რას მკითხავ, რას არ მკითხავ. მე მგონი თვითონ წაიყვანს გადაცემას, ისეთი მე ვაფშე ხმას არ მოვიღებ, ისეთი კაცი მქონს. აი მამას მე რაც მომივა იმას გე, აი რაც გიხარე მე მიხარი. არ გეპირფერები, გეფისები, აი შენი სიმღერები და ლექსები, ხო პრობლემატურია, ზოგი ცრემლი მოსაგრელი, ზოგი სამხიარო, აი ყველაფერი, ყველა არის ბედნიერია რა, აი ყველაფერზე. მე არ მახსოვს რომ არ გამხიარული ყავი. ჩვენ ერთსამის მოეხა მაყურებელს ვეტყვი უბრალოდ მე და ლევანი და საერთოდ არა მარტო მე და ლევანი, ძალიან ბევრი ჩვენ მეგობრები, მსახიობები, რომლებიც პირდაპირ თეატრალური ინსტიტუტის მერე წავედით გიზო ჟორდანიას ჯგუფი, ესე ვთქვათ, რუსთაველის თეატრში და შევქმენით მცირე დასი, ეს იყო ჩვენთვის უბედნიერესი წლები. ეს იყო, რა ვიცი, ეს იყო წლები, სადაც ერთი თვით ადრე ბილეთს ვერ შევიდი, ისეთი სპექტაკლები აშლაგებით მიდიოდა და ну а ведь эти эти бедняки წლები ალბათ აღარც დაბრუნდება, აღარ ასოდეს, მაგრამ მოხდა ის, რაც მოხდა, უცბად რუსთაველის გამზირზე მოხდა ეროვნული მოძრაობა. ჩვენ აივნებიდან ვადევნებდით ამ ყველაფერს თვალს, მერე უკვე შეუერთდით, ჩავედით ქვემოთ და ну აი ეს ყველაფერი, ეს დამთავრდა, ესე ვთქვათ, ის ერთი ეპოქა, რასაც ჩვენი რუსთაველის თეატრში ყოფნა ერქვა რა. ნუ სხვათა შორის მე მახსოვს ზუსტად 9 აპრილი რომ მოხდა, ლევანი ძალიან მაგრად მოიწამლა 9 აპრილს და
ორ დღეში ქონდა გასტროლები პოლონეთში და პოლონეთში აი ესეთი მოწამლულები საშინელი ნაბეგვები და ნაცემები წავედით პოლონეთში და პოლონეთში ისეთი სპექტაკლების ყოველი სპექტაკლის წინ და ყოველი სპექტაკლის მერე ჩემო კარგო ქვეყანავს ბღერო და მთელი დასი გიზოსთან ბატონ გიზოსთან ერთად ნან ქალბატონ ნანა ავალიშვილთან ერთად და აი ეს გვახსოვს რაღაც სასწაულებრივი ესა გასტროლი ესე ვთქვათ პოლონეთის გასტროლი ორჯერში რომელიც იყო 9 აპრილზე განსაკუთრებით მე მახსოვს ძალიან კარგად შეიძლება დავაბრუნეთ პოლონეთი და ნორდღეში ისე თუდად იყო რომ აღარ გაძლევდი და საოცრებას სასტრაფოთი წამოვიყვანეთ უკან კი აიხლა გაგახსენებ მე პოლონეთს ზაბ ნუ ჯერ თვითონავში და ეს ხო ისიც დამპატიჟეს შამუგია ჩელისტი ვიოლონჩელისტი და შამუგია ისიც მეორე ასექსი იჭდა და დამპატიჟე ის. ზურა შამუგია. ხო. ნუ ისედა ჩამოვედი კარხასიაძე, მაგრამ რაც მე ვარშავაში მოხდა, მოკლედ ძალიან ცუდად, მაგრამ ეხლა გაგახსენებ თუ ხო მე საავტომობილოში დამაწვინეს და ვიღაცა მაჩუკა სოლიდარნოს წეწერა, მაშინ ლეხ ვალენსა და პოლონეთი ამით მოუტივერდა. სად მიდიხარ რომ ისე მე ვთქარი საავტომობილოში მეთქი და ეს სოლიდარნოს სოლიდარნოს მოიშორეო თორე კომუნისტი თუ იქნებაო ექიმიო შეიძლება შეგაბრუნოს უარესათო ხო და წევართ მე გია და თუ ბახტაძე აი რაღაცა სტრანი ოთახი იყო სასტუმროს ნომერი არც სასტუმრო რა გავგებარი რაღაცა წევართ და მე ვარ ძალიან ცუდად ასე ცუდად მე არ მგონია რომ აი მხოლოდ და მხოლოდ ну ის ხალხი ვინც დაიღო ღმერთმა აი აცხონოს და მე არ მგონია რომ ადამიანი ასე ცუდად შეიძლება იყოს როგორც მე ვიყავე არ უსურვი პარას საოცრება პერეტრუბაცია მოხდა ჩემს ორგანიზმში რაღაც უბედურება და ამ დროს ღამე რომელიც აი კონჩხებში უბედურ დღეში ვარ მესმის სიჩუმეში გია წევს ჩემმა გია ძალიან ტვინიერი კაცია მესმის ხმამაღლა ეტყვი აი როგორც ტექსტს რო ვიმახსოვრებთ რომ კარგად გაგიჯდეს it is a book ვა გავგიჯდი ვინ არისო it is a table ვა თან ცუდათო მე თუ მეჩვენება it is a apple გრეჩიხ რა ხნება ბახტაზე ინგლისურ სწავლობსო კინაღამში მე დავახჩობ მე ვიტყვი გააჩუმე ის არა პრინციპულად ნეტამეც მესწავლა მე იგი დათო ბახტაძე ზუსტად აი ამ ინგლისურით მინდა გითხრათ აი აი ის ბუკი წავიდა $600 მასკვიჩი გაყიდა მამამისის წავიდა და პირდაპირ აი მოკიანეში თავით გადაეშვა ხუთი სიტყვა იცოდა სულ ინგლისურად და ჩამოვიდა სამაგეროთ მე იქ ბრედ პიტთან და აჟელინა ჯოლისთან ფილმა კი ბატონო აი ესე ნაცი it is a book-მა როგორ გაჭრა ხო თან გამიყოლა რა it is a book-მა ხო და მოკლედ იმას გეტყვი რომ დავჯექი სოხუმში მატარებელში აი შე რო თქვი რომ ვაგონი მიქრის მე მივქრივარ ამ ვაგონით შენ ხო იცი არა აი რამდენი კატასტროფები უბედურებები რა არ შეხვედრია კარგი ყველაფერი კარგად მახსენე აი რას არ გადავრჩენე რა არა მაგრამ ეს ვაგონი მიდის. აი მე გეფიცები, აი ამ შენ სიმღერაზე ყველა ხელს მოაწერს. გეფიცები, აი მე არ ლუბოი კომპოზიტორი ხელს მოაწერს. აი აკა გეფიცები. აი ერთხელ მახსოვს შოსტაკოვიჩს აქ ნათქვამი. რეზო ლაღიძის საჭიდაო რომ მოისმინა, თქვა რომ აი ეს ჩემი რო იყოსო, მეტი არც არაფერი არ მინდა ისეთი გენე. აი ვაგონი მიქრის გიასი, ლუბოი კომპოზიტორი ხელს მოაწერს თუ ვა გეფიცები თუ აი ესე მივხრივარ ხოშიანად და რაც უფრო მივდივარ შორს, მით უფრო ბედნიერი ვხდები. აი მით უფრო აი ხო ამობენ აი რაღაცას ხედავ იმ მე ვხედავ მხოლოდ და მხოლოდ აი ლამაზ გზას კარგს რა და თვითონ ადამიანი ხარ ეგეთი და მაგის არის ადამიანი რო ვარ ირგულიმაც ესეთი ადამიანები მყავს ჯერ ესერთი აი მაინტერესებს საერთოდ რა მაინტერესებს შენაირი ადამიანები როგორ ეწერებიან დღევანდელ ცხოვრებაში რა ძალიან ადვილად უნდა იყო უნდა გიყვარდეს აი თუ არ გიყვარს არაფერი არ საქმე უნდა გიყვარდეს მეგობარი უნდა გიყვარდეს სიცოცხლე უნდა გიყვარდეს ქალი უნდა გიყვარდეს
აი კალი აი დედარ არ ვიცი დედარ ახლა მე ისე გავდივარ მაგრამ სიყვარული არ მთავარი მე აი რას ფიქრობ შენ აი ეს ამხელა წნეხი რომ მოდის თუნდაც მედიადან ხო საქართველოში დღეს აი საერთოდ გა კონტაქტი უყურებ ტელევიზორს ან დაუშვათ რაღაცას აი როგორ მოკვედებს ეს შენზე დაუშვათ და აი რა არის აი რა სიტყოდი დაუშვათ აი როგორი უნდა იყოს რა უნდა იყოს ისე რომ ხვალინდელი დღე უფრო რაღაც კულტურული და უფრო ზნეობრივი გახდეს ვიდრე დღევანდელი მომხვეჭელურია ესე ვთქვა ნუ ახლა მაინც და მაინც გინდა რომ იქით უფრო სერიოზულად წავიდე მაგრამ ნუ რა გითხრა ახლა ერთ ამბავს მოგიყვება ძალიან მაგარს. ეხლა ამ მიკროფონს რო უყურებ, მე იმაზე გაქცემ პასუხი. ხო. მიკროფონს რო უყურებ, მაგარ მამ ჩემ ძმასაც ჰქონდა ასე სტუდია. ხო. ხო და რაღაცებს და ერთხელ უთხრეს რომ კასეტებზე გამოდიოდა რეკლამის რაღაცა რომ ჩამოვიდა უცხოეთი და რაღაცა აი შამპუნები, ხელსაბანები, რა ქვია, სარეცხი თხნილი, რაღაც ამის რეკლამა იყო ორი კასეტა და ჩემმა ძმამ დამირეკა მთხოვა რომ უნდა ჩამეწერა მე, იმიტომ რომ ამუკა მე შენ მსახიობი ხარ, უფრო კარგად ჩაწერო და მე ვარ ძალიან ცუდად. ძალიან ცუდად პირდაპირ ვიტყვი რომ პახმელიაზე ვარ ძალიან ცუდად. და ნუ ახლა ძმამ თხოვა და მე ვთქარი კარგი ჯანდაბას მოვალ და როდის მოვიდა დილის 10 საათს აუ დილის 10 საათი ნუ კარი ვარ ნუ კაი ჯან იმიტომ რომ სტუდია დრო არის რაღაცა ჯანდაბას ჩავწერ მეთქიდან ა მიკროფონზე გამახსენდა რა და 80 ფურსელი თაბახი ნახა მოუკვდი ცხელათან ჩემს მაიჩიძის სადღაც მუსიკებს უსმენ სულ არ აინტერესებს აქ მე რა დღეში ვარ კუ გაგიჩალიჭა ხო და დავამთავრე და აი свобода ხო აი ესეთი ბედნიერი გამოედი და მე ვთქარი всё მივდივარ აი არც შენი ის არ მინდა არაფერი არ მინდა ნუ რაღაც რაც მინდოდა ეგ უთხარი ჭიბატონო ბაზარი არის ყველაფერს გაიკეთებო და ოღონდ ერთი წამით ხმა მინდაო რომ დავა ბალანსო რომ აი ამას მოვისმენო და მე წადიო. კაი მეთქე 5 წუთი ამდენი 2 საათი ვიჯექი. ხო. დაიწყო მოსმენა უსმენს ამ ნაუშნიკებში და ტუხ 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 ტუხ. ხელურ სახე ეცლება. რა იყო რა არ მოგეწონა მეთქე ახლა რა რეგისტრი აუწია ჩაუწია. მოისმენეო. თუ მომასმენე ყველგან სადაც შამპუნი უნდა მეთქვა ვამბობ შამპანი და კინახამ შევიშალე თავიდან ამას ხომ ვეღარ ჩასვავ შამპანი შამპუნის მაგერს და ამ დროს ეს შამპუნი ყველა ფურცელზია შამპუნი საპონი შამპუნი შამპუნი საპონი შევიშალე ხო და ახლა შენ რასაც მეუბნები იმაზე მედია ახლა მე ეს ნაკლებ მე ახლა ჩემი პროფესიიდან გამომდინარე მინდა ვთქვა ცოტა ტკივილიანი ამბავი რა. აი მე ახლა არ დავი უამრავი მეგობრები ყავს ხომ მსახიობები. პროსტა გიჟდები რა. აი გიჟდები ვიცი რომ მსახიობს როცა დაუშვა და თამაშობ შენ რაღაცა სერიალში არა. მესმის რომ ამ ტექსტს ამ ფრაზას უფრო გაგიადვილებს ამის დამატებული ერთი სიტყვა რომ დაუშვათ უზრდელური სიტყვა მაგრამ შენ მასერსტვო შენ დიდება იმაშია რომ შენ ამის ეს ამის დახმარება არ უნდა დაგჭირდეს უყურებ ტელეს ფილმ ნუ არ უყურებ მაინც და მაინც მაგრამ მიწევს ხანდახან ნუ ასეთი სიბილწე ესეთი ენა მე აბრო უბრალოდ სირცხვილი არა ეგ ცოლი მყავს ხო ძალიან დიდ პატივს მიყვარს ხო ჩემი არც ერთი მეგობარი არ გაბედავს იმას რომ ჩემი ცოლის წინაშე ასეთი სიტყვა ეხმარო ან შვილის წინაშე ეს არ შეიძლება უბრალოდ არტისტი მეწოდება იმიტომ რომ დააყენებ აი ნუ სიტყვაზე ვამბობ პოპულარულებს ვამბობ და უშო ზურა ყიფშიძე ზადა პაპუაშვილი მერაბ ნინც აი ვინც ვიც ვიციანა ეს პოპულარული უბრალოდ ცოდონი არიან, იმიტომ რომ
მე ხო ვიცი იმის შრომა, თუნდაც ერთი ეპიზოდის გადაღება, ან ერთი სცენა რა ნერვებად და რა ოფლი უჯდება მსახიობს და გამოვა უცბად ეკრანზე ადამიანი ერთურ სიტყვას იმაზე პოპულარულია, იმაზე ძალიან უყვართ, იმაზე მეტ ფულს უხდიან. Убравот, ну, ай, гули дагцнеба, ра, абитари თავის უპატივცემულობაა. ხო, რასაკვირველია, რა, რომ ეხა იმ დღე შემოვედი, სანამ შემოვიდოდით, აქ ლაპარაკობდით აი ესეთ საინტერესო თემაზე. მე ლევანი და აკარო აი საქართველოსი, ხო, ყოველს ღაპრები რო ავიღოთ, ყოველს ღაპარი, ხალხურის ღაპრებზე მაქვს ლაპარაკი. იწება იყო და არა იყო რა ღვთის უკეთესი რა იქნება მაგრამ შენ წარმოგიდგენი ამ ყამში რა მხელა რამე ეს ისე მაგარი რა მხელა ღმერთის მიმართ დამოკიდებულება დეს მთელი საქართველოს ისტორიის მანძილზე რა აი ამ ორ სიტყვაში უკეთესი რა იქნება ღვთის უკეთესი რა იქნება აი რო გეტყვი გია ჩვენ რო ვამბობთ ის რო იტყვიან რუსები რომ ამავა კინჟალ და რაღაცა რო დასცენიან ქართველებს ვითომ ბოხოხი თუ რაღაცა და ასე რო არ წარმოგიდგენია თელმა ევროპა მაგრამ რო დასავლეთი ევროპა და ცივილიზაციას რომ ვინ მოიგონა გილიოტინა ვინ ცეცხლზე კოცონზე დაწვავი ხო საერთელი ევროპა ნახეთ ჩვენი ინკვიზიცია და ინკვიზიცია ნუ ბართლომეს ღამე გაიხსენეთ რა ხდებოდა და ეხლა ნახეთ ვაჟებშაველა ყაზბეგი ხო ორივე მთიშვილია ადამიანს არ წირავდნენ კვეთთავდნენ კვეთდნენ არ კლავდნენ უბრალოდ აგდებდნენ თუ რაღაცა დანაშაულს მოუნა იმიტომ რომ ვერ წარმოედგინათ როგორ შეიძლება ადამიანს წერს კი წერს ტრულად უნდა დახვდეს რა მაგრამ აი იმიტომ ამბობ აი ხო არის საოცარი ჩემო კულტურა თვითონ საშინამოს კულტურა ავიღოთ აი დუხს რო ეძახი გასაკვირველია წარმოიდგე პრანგების მოგონილია ეხა ის ნუ არ ბანაობდნენ ხო ცნობილი ფაქტია ეგ და ისილები ჩამდნენ და აი მაგიტო მოიგონეს ეს ამბავი ხო და პარიკებიც მაგიტო მათ ჰქონდა კი ბატონო ჩვენ როა გოგირდებში გარნარებდით ხო და ნუ აი რა ვიცი მე ძალიან ისეთი ისტორიაა თვითონ თელი აი სულხან საბას მოგზაურობა საფრანგეთში და აი ქაური პერიოდი რომ ნახა და ჩამოვიდა და იქაური ყველაფერს შეხედა და მეერე რომ ჩამოვიდა აქ და რომ მოხდა ის რაც მოხდა ხო ზეიცხოვლის ეზოში წვერით რო აწიეს ხო ხო აი ეგ იყო ერთადერთი ის რაც დაუშვათ ისტორიულად შეიძლება თქვათ რომ აი რაღაც უხეში ფორმით უნდა გიხაროდეს არ ყოფილა საქართველოს უნდა იცოდე ისტორია უნდა იმ წინაპარს უნდა აფასებდე უნდა გიყვარდეს უნდა გაინტერესებდეს ეს ზოგადად უნდა ზოგადად მაინც უნდა იცოდე ახლა მეც არ ვიცი ბევრი რაღაცა იმან ჩემზე მეტი იცის ან მოსმენის კულტურა უნდა ქონდეს კულტურა საერთოდ ვიღაც რაღაცას რო გეტყვის ზურგი კი არ უნდა მოისმინე და მერე წადი მიხდები მერე დაფიქრდე რა არის ერთხელ მე და ლევანი ჭოლა ხო მე და ჭოლა ნუ ახლა ეს დიდი ისტორია აღმოჩდით მოსკოვში ხო და მოკლედ მოყვები ისიც ვაგონს ეხება ვგიჟდები მატარებელზე და ვაგონზე სვაჟერის მონაწილეობ ხო და კაძევით там ცნობილი კაძევით სადაც ფულს იღებდა განსაკუთრებით სუ ქართველები იყვნენ იქ იმიტომ რომ ქართულს ფული რუსეთში არსულს არ ყოფდნენ იმიტომ რომ თუ ორი პური ჭირდება ქართულს მიქონდა ხუთი ორი სასის კი კიდა ძესი დავა ნუ ძესიათნალე იმიტომ რომ იყოს რა მაინც და ყველა კაძევით там დგას ელოდება პერევოც რა რომ ფულს არ და ცხონებული ჩვენი ძმა გოგა ხეჩინაშვილი შეკვდა. მე და ჭოლა დგავართ. ო გოგა მას ისე ჩავეხუტეთ. აგენ დედა ყავდა ჩამოყვანილი სამთობში. ბოლო-ბოლო დავშვით უთხარით რომ ჩვენ მივდივართ მატარებლით ახლა თბილისში. აუ მაგრამ სამი დღე ფული არ აგვა კაპიტი. და გოგამ თქვა აი ერთი ბოთლი ფშენეჩდი მაქვს. და ერთი ბოთლი ფშენეჩდი ვაჩო. და რომ უკვე შევიდე ეს ერთი კაცი პერონზე გვაკვირდება გვაკვირდება კი ვიფიქრე ვინ არის აი ლევანმა აუ წამო დავლიო დავლი ბიჭო მე ვთქვი მაბარტყინე ეს ერთი ბოთლი არაკი ახლა რო დავლე მე რა ვკნა სამი დღე მატარებელში გეფიცები არ მოყვები ახლა მე ცოტა გზელის ჩვენი კუპედან გამოიტანეს 48 ბოთლი არაკი სამი დღის გამომაში თუ ვინმე ჩაიარა სამი დღე არ გძინებია
თუ ვინმე ჩაიარ მი აიარე ჩაიარე ბატონებს მინდა გითხრათ რომ ეს არის ადამიანი რომელმაც არ იცი სააკაშვილი რომ იყოს საქართველოს არასოდეს არც გამიგია ვიტრ ეძინა დია ძალიან ზადათუ შევიდა იმაში კარგად გამოვიდა ხოშიანად ნამდვილად არ მაწუხებდა იმიტომ რომ აი კარგ ადამიანებში მიწევდა ყოფნა კარგათაც ქეიფობდი კარგათაც კარგ დროს ვადე კი რაღაცა რაღაცეები დამაკდა რასაკვირველია მაგრამ თავარი არ დამაკდა სიყვარულიდან ეხლა ყველაფერი ისევ თავიდან აი თავიდან ავაწყე თავიდან ფიქრობ თავიდან მიდის გეფიცებით ეხლა ცხოვრობ ერთ საყვარელთან ჩემი მეუღლე ქვია ადამიანთან აი ეხლა ფიქრობ რომ ალბათ ამის ღირსია ქართველი ადამიანი ყველა რომ კარგად იყოს აი მიუხედავად იმისა ცუცაქსელს ჩაიდენს თუ საბოლოოდ ყველა სიკეთის და კარგის ღირსია ჩვენ აი დაუყვირდეთ რა ქალს რო ამბობთ დედა კარდედა ჩვენ ვართ სოფლიოში ერთადერთი ქრისტიანული ქვეყანა სადაც ქალმა გაგვა ქრისტიანი რამდენი მსოფლიოში ყველაზე მეტი ქრისტიანია, ხო? გოგო, 14 წლის გოგო. 14 წლის გოგო. მე ხო, აი, სორი, გოგო ბავშვმა გააქრისტიანა ერი, რომელიც მე ვთვლი, რომ ეს არის არ მეყვარს ეს სიტყვა ტოლერანტური. მე ასეთი ხალხი ძალიან ბევრ ხალხს ვიცნობ. აი, სადარ ყოფილვარ, აი, გეუბნები რა აკედან იქამს ძალიან შენ წარმოგიდგენია რომ ეს იგი ანდრია პირველწოდებული სიმონ კანანელი მანამდე ჩამოვიდა და ვერ გავქრისტიანე ვერ ვეძალარ პატარა 14 წლის გოგო ჩამოვიდა და სიგი რა ძალა ქონდა რა აი რა ქალს რა ძალა რამხელა ძალა აქვს რომ ჩვენ ამ ბავშვს დაუჯერეთ იმიტომ რომ იმ ადამიანმა სისუფთავე მოიტა ამ ხალხს სუფთა ხალხი ვართ უბრალოდ ნაკლებად გჭირდება ამდენი ერთმანეთთან ту-ту-ту-ту-ту, ау, опять про море, ар შეიძლება, ра. მე ხო გეოვნები ხო აი ჩემი ბავშობა ხო არის დისნეილენდი სოხუმში, ნუ გავგიჟდი ეს. მე ჩამოვედი თეატრალურში, საოცარი ჩემი ჯგუფი, საოცარი გიას ჯგუფი. მე ერთმანეთს შევერწყეთ, მე იქ თეატრი, მე ერთმანეთის გარეშე რო არ შეგვეძლო. ახლა თეატრალურ ინსტიტუტთან რო გავდი, ყველა გარეთ დგას. და ჩვენ ყველას შიგნით ვიყავით, გარეთ პროსტა არ გვეცალა რა ნაღდა. მე არ ვიცი ახლა ერთხელ მომიწია შიგნით შესვლა. ა ვერ გავიარე კიბეებზე, რა ყველა კიბეებზე იჭდა სტუდენტი. არა, ისე მაინტერესებს რა ლეონ აბსოლუტურად სული იმითი ვიძახი ამას. სიგარეს ვინ მოწევი და ბიჭო, ბაბულია ნიკოლაიშვილი თიძზე ჩამიქრია სიგარეს, წარმოგიდგენეს სიგარეს. ეს რო დაენახა კედელ ვიკუნდებოდით ეს არის გუგუშვილი ბაბულია ნიკოლაიშვილი მოდი გამორიცხული არა ჩვენ დროს თუ გახსოვ შენ სარეჟისორო ფაკულტეტზე ჩაბარება 4 წელიწადში ერთხელ ხდებოდა ხო ხო როგორა ნუ ეხა პრინციპი შენ დღეს ვიკმეკითხებოდი და ყოველ წელს არის სადღაც რაღაც სარეჟისორო უისინი ყოველ წელს აბარებენ ადამიანები და ისევე როგორც მსახიობები ნუ ძალიან ბევრი მსახიობი ამთავრებს ყოველ წელს და ძალიან ბევრი რეჟისორი რა და უბრალოდ აი სად უნდა წავიდეს მიდენი აი მე უბრალოდ ესე იგი წინასწარვე დაიღუპები რასაკვირველია რამოდენიმე ადამიანის გარდა ნუ აი ამდენი მასა მსახიობების აპატარა ქვეყანაში თან სადაც თიძე ჩამოსათვლელია თეატრი ფილმი არ კეთდება 1000 ერთ რა თუნდაც ალბათ პოპულარიზაციისთვის უნდა თუ რა ესეც იმან გააფუჭა რა რომ ამ ყველა ეკრანზე შეიძლება კაც მე მამას ფიცორგი მე ვერიდები ხოლმე ეკრანს. ძალიან მიყვარს რადიო სპექტაკლების ჩაწერა, ძალიან მიყვარს. ეკრანს ვერიდები, კინოს ვერიდები. არც მეზახიან მაინც და იმიტომ რომ კინო არ ვიცი. არა, სადარი არც არის ეხა ისეთი არც არის და თან არც ვიცი და აქ ყველგან გინდოდეს ესე არ შეიძლება რა იმ კინომდე სანამ მიხო ის უნდა ისწავლო, ხო? აი გუშინ ლაპარაკობდი ზუსტად მაგას, რომ არის აი კონკრეტული პროფესიები გესმის, სადაც მაინც აი გამორჩენის პროფესიები რაც არის და უშოთ იურიდიული მენეჯერი, რაღაც მენეჯმენტი, რაღაც მარკეტინგი, გესმის და აი ეს რამოდენიმე პროფესია არის, რომელზეც ძირითადად ხდება ახალგაზრდების ჩაბარება. დანარჩენი აი დავუშვათ მე რო ახალგაზრდა ხა იმ დროს ფიქრობდი, ძალიან ძალიან მინდა რომ
პრინციპი არქეოლოგობაზე. ო მაგარი. აი სასწაული რაღაცა თან საქართველოში არქეოლოგობა იმდენად საინტერესოა და იმდენად ყამირია და იმდენად შეუსწავლელია ეს ყველაფერი, ხო? ხო და აი დახარჯონ აი ამაში, ხო? და უშუალოდ იგივე, რა ვიცი, სერიოზული კვლევები, კვლევები არ ტარდება, შენ წარმოვიდგინე, ლევან ის კაგი აი ამდენი ხანია 30 წელიწადია, ასე ვთქვათ, გამთავისუფდით, ხო? საბჭოთა კავშირისგან და ჩვენი საკუთარი რაღაცა როა, აი დაუშვათ, აი იგი ფულს არ ხარჯავენ, ღია. საერთოდ კულტურიდან გამთავისუფდით. მე შენ თუ გახსოვს ჩვენ დროს, ქალაქი ვანი იყო ჩაკეტილი ქალაქი. იქ მშენებლობა არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ იქ ბარს რო დაარტყავდი, ან ან ოქროს რაღაცა ამოვიდო და ესე ვინრას ააშენე, ვინრასა შენ რა იცი იქ რა საგანძურიდებს, ხო? ამას მორთქე, ამაში ფულის გადახდა არავის არ უნდა, როგორც არის კავკასიაში. თუ არ მეშლება მანდიპოვა, ვანში იპოვა კიაზოფის ხელაურმა პატარა ლომი ოქროსი. კი, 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 ბატონო. აი ახლა ამასინა ყარელში რომ მონახე სოკოზე წავიდა სამი კაცი და გიორგი კალანდია ძალიან მიყვარს ის ბიჭი, იმის გადაცემაში იყო. უნიკალური ისა რაღაცა ძეგლი, როგორც საფლავში იყო, თუ რა ამით ასაფლავებდნენ, მე მგონი რაღაც კარგი გვარიშულ ადამიანს. რაღაცა ურემი, თავისი იმით რა ქვია, მიცვალებული, თავისი ხარი და რაღაცა უნიკალური. ხო, მთელი საქართველოს ეგრეა, ლევა, გესმის? ამას აი ხო, რაღაცა არის ყველა ქვეყანა, ნორმალური ქვეყანა იკვლევს წარსულს, ხო? ეხა მე არც ვიცოდი, მაგალითად ერეკლე მეორე ზუსტად როგორ გამოიყურებოდა იმ დროს, ვიღაც ირანელი მხატვრის დახატული ერეკლე მეორის პორტრეტი ვნახე. და აი აბსოლუტურად შემეცვალა, ისა რა ქვია, საბიხტილება, ხო, ანუ სვანაერად დაინახე. ხო, სვანაერად დავინახე რა, რო ეს აი შრამებში და იმაში რო დავინახე. რა საინტერესოა მასთან. სასწაული და ნუ აი გააგზავნო ნიკაური. ამებში რაღაცა კლევები ჩაატარო რა. მილიონი რაღაცაა საქართველოსი გატანილი, ხო ვიცით რა? როგორც რუსეთში, ისევე ლონდონში და ისევე თეირანში. მაგრამ არაფერი, ნუ მენეჯმენტი, მარკეტინგი, მე იურისტი, აი ნუ აი ამ დონეზე ვარ გაყინული. და ახლა წამოვიდეთ საქმეს, აი აქ პულის ამბავში ეს. ეს აი ძალიან დიდი პრობლემაა. აი ეს არის კულტურა. აი ამიტომ არის კულტურა ცოტა აკლია. აი გამარჯობაც ხო კარგია. წამოუდგები ხუც მოიხდი რაღაც, აი მე მომწონს რა, უпроს კაცროს ხანაერად მიესალმები და ის რომ აუ რა კარგია. ეხლა მე ხო ჩამოვედი სოხუმიდან თბილისში, მე არ მახსოვს, იქ ყველა იყო ჩემი ჯგუფის, ჩემი დედა, რა ქვია, მერაბის დედა, ლევანის, იმ ყველას დედა, შენი დედა დათოზე. მე არ მიგზნია რომ მარტო ვიყავ. მე არ მიგზნია, იმიტომ რომ ერთ იმაში ვიყავით, რა ქვია, აი ერთ კამპო, ერთ ქვაბში ვიხარ. ჩემ მე აქ ძმაკაცები არ მყავდა. ჩემი ძმაკაცები გახდნენ შენი ძმაკაცები, ირაკლის ძმაკაცები, ჭოლას ძმაკაცები. ასე ასე აიფსო და რაც გვენატრება ეგ არის. და საოცარი წრე მყავს ახლა და ყველა არის კარგი. გიждები რა, აი ყველა მე ხო მახსოვს, კაცო, მივდიოდით პლასტიკე დისკები ქონდა ლევანთან სახში, ხან ვაგნერს უსმენდით, ხან ბერლიოს უსმენდით, ხან რაღაცა ინტერესი ქონდა. მე არ მინდა რომ წარსული ვიცინოდით ბერს, ხალისობდით ბერს, ანუ უბრალოდ არ უნდა დაბერდეთ. ფაცია თუ რა? ფაცია. აუზები დაუმეთ თვითონ გამი 3 საათზე ჩოვასთან ზივარდა. ნუ აღარ უკვე ესეთი მიდის кейფი, მაგარი და ნუ ფაციას არ ეძინება, გადა დადის აკეთე კი და თინა დედამისე ძაღლის ჩვენს. თინა რა იყო ფაციო და დორიგი ამა თითოითო კატლიტო გოუში სახში მაგარი კალი იყო. საოცრებ, ამიტომ სიცოცხლე აი რო კითხულო, აი გე მუსიკას რო უსმენ, ხო? ხო, გინდა 1000 რაღაცა მოგდის თავში ტვინში. აი როგორ დაახატო, როგორ აი სულ უნდა ეძებო. უნდა ეძებო აუცილებლად კარგი და არა, იმიტომ გეუბნები პრეს. მე შე რო აი რაღაც მელაპარაკები დავშოთ რა მე მაგალითად
იმ ნოეს კიდობაში აუცილებლად აი სიამოვნები წავიღებდი დაუშვათ ჩემთვის რა წაიღებ დონ კიხოტს წავიღებდი სერვანტესს ხო იმიტომ რომ მე ძალიან მაგონებს ჩემს ქვეყანას ჩემს ხალხს ის გმირი დონ კიხოტი თვითონ აი საოცრება ის თან თავიანთი თავისი ფანტაზიით თავისი რაინდობით თავისი სული თავისი მოგონილი ცხოვრებით შენ თვითონ თუ არ შეგმენი ხო შენ თვითონ თუ არ მოიგონე შენი გმირი შენი თავი შენი მე აი თუნდაც შენ ხო შენი თავი შენ თვითონ შეგმენი არავინ არ შეგმნა არავინ არაფერი არ გაგიკეთა კი ბატონო აი ასე შენ მოყევი ზუსტად ეგ ამბავი რაც იყო და როგორც აი ეს არის დონ კიხოტი რა თქმა უნდა კულტურა მე აი მოსაბეზრებელი არ არის პრინციპში აი რაც არ უნდა ფული გქონდეს მიდიოდე დილას და უშოთ კარგია ძალიან კარგია მენეჯერიც კარგი მენეჯერიც და მაგრამ რა ის საჭირო ადამიანი უნდა იყოს კულტურული ადამიანი მერე უნდა იყოს დანარჩენი ეს ყველაფერი და აი მიდიხარ დილის 9 საათზე სამსახურში ყოველდღე ერთი და იგივე მიდიხარ მოდიხარ მიდიხარ აი საინტერესოა ეგეთ ცხოვრება მითხარი აი რაც არ უნდა ფული გქონდეს არა ჩართე იგივე რა ოხ So good.
მოკლედ წარმატებულ ძე მე რა არის მე პირველ რიგში რა მინდა ვთქვა რომ აი ჩვენ ბავშვობაში იყო რომ აი ვერა მოვიყვანდი ბავშვებს ეს არა ქვია ეზოდან ხო სუსპო სუფეკბურთს თამაშობდით ხან კალათბურთს ხან ამაზე ხან იმაზე ხან ლიმონადზე და ხან ლუდზე და აი ეს ვერ გავიგე ეს ფიტნეს კულტურა ვერ გავიგე ვერანაირად რომ აი წარმატებული და ჯამრთელი გესმის აი რაღაც აი როგორ შეიძლება ხა შტანგაზე რაღაც სიამოვნება მიიღო ხო აი არ ვიცი მე არ ვიცი ხო სათრო თამაშობ ბურთით თამაშები სპორტს რო თამაშობ ჩემპიონზე თუ სხვა რაღაცა არის ვიდრე დაუშვათ ხა წარმატებული ადამიანი მე არ მისმის საერთოდ სიტყვა წარმატებული თუ კარგი სპორტსმენი ხარ ეს მას არ მისმის წარმატებული კარგი სპორტსმენი ხარ კარგი სამშობლოს გამოადეკრა ეს წარმატებული სიტყვა არის საერთოდ აი მოგონილი ცუდი სიტყვა. წარმოსულ მგონე წარმატებული რა არის? რაღაცა სეიკო გიკეთია და რაღაცა მაი ბახი დადიხარ თუ რა. არ ვიცი წარმატებული. წარმატებული კარგ როლსაც რომ მოხსენს წარმატებულს არ ნიშნავს კარგ როლს მოხსენს, იმიტომ რომ ალბათ რაღაცა კარგად ითამაშებ და იმიტომ მოხსენე ის შენი წარმატებული წინ წარმატება არის რო წარმატებული მსახიობი იმიტომ რომ არ წარფო წარმატებული მსახიობი იყო რამაც წარმატებული მსახიობი ო ნუ აი გარსია ლორკას რო ხვრედნენ ეს კედელთან დააყენეს და ლორკამ თქვა რომ მე ესპანეთი არ დამხრიტავსო და ესროლა 10-მა კარაბინერიმ 10-ვე მაცდინა აცილა გადარჩა არა და უფლება აღარ ქონდათ მოეკლათ აუკრეს პირი და რო აღარ თქვა ეს სიტყვა და მე ატივე იმიტომ რომ მან ვერ წარმოიდგინა რომ მე ესპანეთი არ დამხრიტავს აი ასე ამიტომ წარმატებული ადამიანი არის აი ლორკა რო გამახსენდა ახა ადამიანი და ან არ ახა აი გარი რა უნდა ექთვიმეთ აღაჟი წარმატებული კი მილიონი ედო მანო ხანდახან ზოგი ეთქვის ნუ სულელი არ არის კაცო ერთი რაღაცა მართლა ბროშკა გაეყიდა ხანდახან მეც იყო მომივა თავში იმიტომ რომ ნუ აღა ხო შეიძლება ხის რძით ხის რძე მეზის საერთოდ ძე არ მეყვარდა მაგრამ ну амитом წარმატებული ეს არის სასაცილო სასაცილო სიტყვა წარმატებული აი ზუსტად აი ამ ეპოქას რო შეესაბამება ეგ ის სიტყვა ამ უბრალოდ მე ასეთი ხალხი საბინო ირგვლივ არ მყავს მაგრამ ну ძალიან მაგიჟებს რომ ასე რომ მელაპარაკი ну ზოგიერთი აი ტელევიზორში უყურებ ხოლმე რომ ისეთ რაღაცას გიხსნის ისეთი ადამიანი რომ აი უბრალოდ გეცინება რა მაგრამ ნუ რასიზამ ნუ ხო ვერაფერ ხო არ დარეკავთ ბიჭო შენ ხო არ გაგიჟდი რებს ლაპარ ხო არ იყვი აი მე გეტყვი ამიტომ სიცოცხლე აი თუნდაც მე ხო ვამბობ იმ ხალთან გოგოსთან და პანჯარასთან მისვლა ქალის მოტაცება აი გარსია ლორკაზე მე დავიწყება მინდოდა შენი ამოვეფარე ქვითკირის კედელს ქვიშით ვივსებდი ამ ბეტკრულ თვალებს შენს დანახვაზე მიშველაგან ცხენზე ვჯდებოდი წეული ცხენი შენი ყარისკენ მომაკროლებდა ვერცხლის ნემსები დავიწვიტანი მე ჩემი ტანი ხავსი მეგონა არა მაქვს ბრალი არა მაქვს ბრალი დამნაშავეა მხოლოდ ეს მიწა დამნაშავეა მხოლოდ სურნელი შენი მკერდის და მძიმე ნაწნავის თავბრუ დამეხვა აი ცხენზე უნდა შეჯდე რაღაცა უნდა გაქანდე რაღაც უნდა საქციელი ჩაიდინო რაღაც უნდა მოიფიქრო ამიტომ არ უნდა დაბერდე უნდა აი ყველაზე მაგაი შენ რო გაქვს სიმღერ გულო გადარეულ აი უნდა გადაირიოს ეს გული არ შეიძლება დამშვიდდე არ შეიძლება გენაცვალე შენ მოდი აბა ეხა ჩვენები მონატრებული ადამიანებს დავეკონტაქტოთ ცოტა თუ რა თქმა უნდა აბა ვინ გახლავთ აბა თუ და მოხდა დაკავშირება ძალიან კარგი იქნება რა ვინ არის მეტავი აბა ვინ არის? აბა ვინ არის? ხმა არ ამოიღოს და მე რა გავიჟე. მე მიხარიას ის რომ შენ გიხარია, მაგარია. აი, ყველაზე მაგარი. ესე გადაარსებობს, აა, ამერიკა. იმიტომ არის, აი, იმიტომ მიხარი აქ ყოფნა, ხო, გია, ჯერსერტი იმის გამომოვედი, რომ შენ მიხარია, შენ რო ხედავ. მეორე სერტი იმ
სიკეთეები მოვიდით რაღაცა რაც შეიძლება რომ ამოთახმა გააკეთოს კაი გარესი უცისთვის რა გეფიცები აქ მოსულა აი შენი აი და მოგვაწოდეთ ეგ აზრები აი რა სიკეთეები შეიძლება რომ გააკეთოს ამოთახმა აი გარეთა სივრცის აი აქ ახო აგის აი იქით ბიჭები ხო ზიანი იქით ოთახში გოგოები იმდენად საოცარი აურა იმდენი სიკეთე მოდის ე მამას ვიცავ რომ აი დავპატიჟებდი ხალხს მოდით და ეს ხალხი გაიცანით ხალხი რომელიც კადრს მიღმა არის ეს ხო საოცარი ხალხია იგორ გეფერებიან როგორ აბანი ვინარ აბანი ო мой первый друг мой друг бесценный როგორ ახარ ძვირფასო სული მევსება თოვლით დღები რბიან და მე ვბერდები ხედავ როგორ დაგიბერდი ძვირფასო ნინო თემიკო და ნანა ასტანავი მგონი ნანა ნანა ნევა როგორ ახარ როგორ როგორ ახარ? იმეცავ გიოგობას. აوار გესმის, აბა. აუწიეთ. აგერ ხედავთ ვინ მყავსტუმ რა, თქო кай კაცი დაგახვედრეთ. გიზო ჟორდანიამ როთქვა ხო? ნუ დადიხარ რა ბიჭო ამ შორნიასთან, ნუ დადიხარ მე ვეღარ დადიხარ. იმდენ გომს მაჭმევნე. საოცრება იყო. გომი ვისა რა ქვია? ხარჩო ესა ხო ისია დიანა დედი და რა. ვეღარ ვსუთხავდი მე. ნინო თემიკო, ნანა გესმით ჩვენი ხმა? კი როგორ არა აი ლევანი ლევანი აი თქვენ აი მაინტერესებს ერთი ისა რა პირველ რიგში მოგიკითხავთ და ძალიან დიდი სიყვარულით და ლევანი ყავს აგერ ბერდო სტუმრად ძალიან ბევრ რაღაცაზე ვილაპარაკეთ ერთად მე მგონი ძალიან საინტერესო რაღაცეებზე ბევრი ვიცინეთ ვიხალისეთ თქვენი აზრიც გვაინტერესებს ჩვენო მეგობრებო რას ფიქრობთ რა საერთო დღევანდელ დღეზე და დიდი ხანია ისედაც არ მინახი ხარ თარც მე და არც ბერდოს და ისედაც გვინდოდა რომ ცოტა მოგფერებოდით და ჩაქხუტებოდით. არა, რიხმა. ხმა, ზვუკ. მე ხარ. ხმა, მე გაგიცო ზვუკ, ნეტუ ზვუკ. არა, ხო? მე მოკლედ ხაზე. ჩემი ხო გესმით? გენაცვალეთ სულში, ძალიან მიყვარხართ. იცი როგორ აი ნინო, ნანა თემიკო აი ახლა ამათ რო უყურებ ისე აი ისე მიყვარს ეს და გინდა შენ გინდა აი პუშკინს გადაასახლეს პუშკინი სადღაც რა ნუ ციმბირში და არინა რადიონოვნა მისი გამზრდელი ისა გააყოლეს ხო და აი ზამთარია ძალიან ცივა კაცი შვილი არ არის ერთი ხუტორი დგას ხო და პუშკინი წერს რა რაღაც არის ლექსებს გენიოსი ლექსებ უცბად ესმის კალაკოლნის ზონ აი ეს სოხომელი აპატიეთ ხო ბოდიშ ვიხდი რა ბოდიშ ვიხდი ოღონ ქართული სკოლა დაამთავრე ქართული ინსტიტუტი დაამთავრე და გიჟდები საქართველოს ხო მაგრამ აქცენტი მაინც სოხუმის ნუ რასიზამ რა კი ბატონო სოხუმი გორად ბის ფრაიროვ ა ფრაირა ჟევუტ отдельно ხო და ეს რო ისმის ამ არინა რადიონას ეუბნება რა ხდება ორა არ მოგეჩვენო გამზელა წერა კიდე მოგეჩვენე აა უცბად უფრო ახლოვდება ეს ხმა ხო და ეჟვანის ხმა ხო და ეს ინი ხო არის ფანჯარაზე თოვლით არის და გაწმინდა ის დაინახა რომ მოდის ეს ტროიკა ცხენები რომ გავარდა კარებისკენ გააღო კარები და დღას მისი ძმაკაცი დელვიგი ნუ მესის მაგრო ვერ წარმოედგინა რომ დაინახავდა და აი ესე და ეს სიტყვები თქვა მოი პერვი друг მოი друг бесценный აი ასე რო უყურებ ამათ აი ვგიჟდები რა აი мамас писал ერთი წამი არ არის სიყალბე ვგიჟდები ძალიან მიყვარხარ ძალიან მინდა რომ აქ იყოთ პირველ советский народ ყველაფერი сегодняшняк мы поженимся и дочку Васей назовём გავიყა არისმის ხმა ბოდიშ გიხდით აი ვერ გავწორდით წელში და ვერც ხმა ვერ გამოვოდა თქვენ ალამაზები თქვენ აი ჩემი ხმა თუ გესმის აი ხა გესმის კი ბატონო კი ნანა ის და გამახსენდა ხო რა გამახსენდა ხა ლევან შერაც მოყევი უცებ ხო და შენი ხავი უცებ ნუ ყველა
და იქ იმათაც არ ესმით? იმათაც ისმით. და არა, ვინც ქუჩაში იყურებს, უყურებს. კი. ნუ მაშინ არა უშავს. რაღაცა ნანას გაახსენე. ნანა გენაცვალე მე სამწუხაროდ არმეს მარას. ჭედავს ნანა ტელევიზორში. ხე და აი თვითონაც დატორმოზდა და რაღაცნაირად არის. ნანა მარა თემი. მაგვაპატიეთ, ჩვენ გვაპატიეთ თუ რაღაცა ვერ გავერავართ ისეთი გამართული ეთერში, იმიტომ რომ რაღაც ხარვეზები არის ძალიან ისეთი ორი კაცი ვართ აქ მარტო რომ ვერ ვახერხებთ ესე ვთქვათ, მაგრამ დავლაგდებით აუცილებლად და უკეთესად ჩავერთვებით ხოლმე. დიდი მადლობა. ბოდის გიხდით ყველას. ბოდის გიხდით ყველას. ლევან, ძალიან გამიხარდა რა შენი მოსვლა. აი არ ვიცი, ხო იცი ხა ჩემი საერთო ჩვენი ურთიერთობა და ჩვენი განვლილი ცხოვრება. ეხა ძალიან გახსოვს ესპანეთში რომ დავიკარგეთ კორიდიდან მომოვიდიოდი და ესპანეთში კორიდაზე კორიდი ძალიან ცუდად გავხდი. მე არ გახსოვს რომ გავდიოდი და იმ კაცმა რომ გითხრა დაჯექი უყურებო რომ მე რა იქნება. არ შემელო მე ვერ უყურებ. მე რომ ნახე ეს კაცი რომ რად გადარჩა სასაულად გადარჩა. არა თვითონ ის ხარის მკვლელობაც ძალიან ძალიან მე ცუდად გავხდი. მაგრამ მე დავრჩა. მაგრამ მე და გია დავიკარგეთ სასტუმროს და ვერ ვაგდე ესპანელ კაც ვუხსნი მახსოვს რომ პრადოს მუზეუმის სადღაც ახლოს იყო მაგრამ დავიმახსოვრეთ რომ ველასკესის ზეგლია და ველასკესის გარდა იქ არის გოიას ზეგლი ვე იმის ზეგლი ამის ზეგლი ბევრი ზეგლია და ამ ესპანელს უხსნი რომ მე მახსოვს რომ სადაც პალიტრა უჭირავს ეს ველასკეს იქით მხარეს არის ბრატო სასტუმრო მაგრამ ამ პრადომდე ვერ მივდივარ რომ დავაღენო ეს კაცი რომ უთხრა რომ გავიგეო აი მეუნები აი ველასკეს ახეთ პალიტრა ჟუ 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 ეს კაცი გიჟდება რა გინდა ჰოტელ აი აქ გავიგეო მე ნო ბოლო ბოლო რა აი ამ ჟენშინა კურილა ეგენდარული ფოტოშტრა აი ძალიან მაგრად მომწონს შენი ლოგო რა აი რა აი შენ გიხარე ეს იქ მეც მიხარე აი მართლა აი რა აი არაფერი არ ხო მოგიყევი არა ბალანჩივაძის და შოსტაკოვიჩის ამ აი პატარა ვიყავიო ბალანჩივაძე ყובה ანდრეი მელიქო რომ დავჯექიო და უკრავდიო 6 თუ 5 წლის ვიყავე ფორტე ჩემთან მოვიდა ბიჭიო პატარა ბიჭი დასვეს სათვალებიან და ოთხ ხელში დაუკარეთ რო ავდექი впоследствии этот маленький мальчик в очках стал Дмитрий Дмитриевич Шостакович. Ра бедниери иго Панчевадзе, ро мастан ერთად иго. Схвиси карги унда гихародис гия, хо? Магас ничи унда. Абара, ну амази адвили араფერი არა. ეგარი, ეგარი. Араფერი არ არის, просто მართლა ინფორმაციები არის ცუდი. ესეც მოქმედებს. Рейкявичи Исландияში ვიყავ. ჩვენ ბავშვებს რო აქვს მუხა გაუბიცა სათამაშოები ბოდიში სათამე იქ არ არსებ დანა პლასმასის დანაც არ იყიდება ბავშვებისთვის არ არსებ პისტალეტი არ ლოგო და რაღაც დოჯინა და ტატუნია და არ არსებ ესეც მოქმედებს აუცილებლად ნუ ბავშვი სათამაშოები არსენალია ერთი მთელი ფილმია მაგაზე ხო ეროსი რო თამაშობს ხო დოჯინები იცინია აბანა ეგარი სადღა ჯანდაბაში მაინც ყვაგეთ ისე როგორ ეთყობა რა იმ დროინდელ ფილმებს რა ეს 60-იანში გადაღებულ სიკეთე ეთყობა აი 21-ები იპოლიტე ფიჩია ეროსი აი სულ განსაკუთრებით ნახეთ თითქმის უ კომედიური ფილმები იყო სულ იმაშიც აი არ იდარდო აი გია დანელიასკი რამხელა სევდა რამხელა ნუ იქ ტრაგედია ხო კლავენ იმას მაგრამ როგორ არის ეს მოტანილი ღიმილით, სიხარულით, სიცოცხლის ბედნიერი როგორ ის რო ყდება ტრაგედია, მაგრამ ბავში ჩდება ეს პატარა ბენჟამინი. ამა მომავალი ამაზე მაგარი რამე არსებობს. აი ეგ იყო, ეგ არის ზუსტად ის რა, კავკასიური ძარცისტრეც რა. რაბარა, აბარა. ყველაფერი უნდა ეკუთვნოდეს იმას, ვინ სიკეთეს, სიკეთეს, სიკეთეს თესავს. იქაც იყო ეს ამბავი როგორ არის? სინამდვილეში ეს აზდაკი ვინც არის ეს ხო სოლომონ ბრძენის სამბავია და იქ გრუშეს არ აძლევენ იქ ნამდვილ დედას აძლევენ და აქ მაინც ხედავ მე-20 საუკუნემ როგორ გააკეთა რომ სიკეთისკენ გაკაჩ თუ ამას არ ჩაუნერგავ რომ
იმან წამოიყვანა ვინც გაზარდა ვისაც ეკუთვნოდა ვისაც ეკუთვნოდა აბანა კი ბატონო კი ბატონო ასე ხანდახან ხანდახან მართლაში შეიძლება ის მართლა იყო დედა და რა მაგრამ აი ზოგბა აი იქით რო გავიხედოთ უფრო მაღალ მატერიებზე რო ვფიქრო მართლა იმას ეკუთვნოდა ხო არა რა არის არის სამართალი და სამართლიანობა სამართალი ხანდახან მე გული მწყდება არა ვარ მე ის კაცი რომ აო და რა გული მწყდება რომ ხანდახან მართლა უსამართლოდ აი დაჩაგრული ადამიანები ხო და აი ძალიან ძნელია გადაწყობა გესმის იმ ადამიანის ადამიანებისთვის ვინც ვისაც დაუშვეთ ის ნანახია ხო ის ძალიან ძნელი არის გადაწყობა აი ხა ამ რაღაცნაირ ჯუნგლებში რა მოდი ესე თქვა იცი რა აი ამ ფულის კეთების ჯუნგლებში მე ესე დავარქმევდი ნუ არ ვიცი მე არ თქვა ახლა რომ მე დაუშვოთ მე ასეთი ვარ და ის ყველა ეგეთი ვარ ყველა კარგები ვარ და ამიტომ საოცარ ლესაპავალზე ვიყავი შენ ხო იცი მაინც სად ვიყავი მე და იქ ისე გამამწარა ადამიანმა აი მე თქვი აი თან ვუთხარი მე ღმერთის მჯერა მეთქი მე შენ აუცილებლად შეგხვდები მეთქი აი აუცილებლად ნახავ შენ წარმოგიდგენ 11 საათი ვიფრინე 3 დღე მატარებლით ვიარე რამდენი მანქანით ვიარე და იქიდან სად უნდა მენახა ესე რუსთაველზე ვაჟაბ შავილას პროსპექტზე მოვდივარ მოდის კაცი შეკვდა თორნიკე პატარა კალასკაში მოვდივარ და ნუ ახლა ვერ დავიჯერე რომ ეგ არის მაგრამ ნუ კოპიო ჩამიარა და მე ვთქვი მაინც ცოტა ხმამაღლა დავარ სტარში ლეიტენანტ მეთქი და გაჩერდა და ეს იყო კინაღამ შევიშალე ის აი თან მე რა დავპირდი იცი რომ აი ჯორდანო ბრუნო აი მინიკა მონაგონი ბაის დაუპირდი მაგრამ მაგრამ ვერაფერი წავიყვანე და ვაკეიფდა აბა რა რამეკნა ის სო უკვე გაიარა უკვე ყველა გაიარეს გარდა სტუმარი მაინც ფისა ფისა აბა რა კაცო მოკე ხარი დაუკლა კაცო იმიტომ რომ რაღაცა ვაშკეთ წავიდა ის ქალი იტირა ის კაცი ხო ეს ეს ხო ფილოსოფია ახლა ამას რაც უნდა ლაპარაკი და მართლა ძალიან მდიდრები ვარ. აი ძალიან მდიდრები. მე წუხვარ. წუხვარ რომ არ შე ვერ თარგმნიან ამ საოცარს რა. მაგრამ მაინც რამდენი წელი გაიხე კავკასიურიცაცის რამდენი წელი იყო სცენაზე? აუ ნუ ახლა სცენაზე 30 წელი 76 წელს გააკეთე 76-ში თუ 75 ხო 30 30 მეტი 10 სპექტაკლი რო იცოცხლებს შენ წარმოგიდგენია ალბათ მე ჩემი აზრით ამდენი ხანი სპექტაკლს არის არა კი არის რომ განაახლე მაგრამ კავკასიური რატო არის უნიკალური აქ თითქმის იმ სასტავმა ითამაშა რომლითაც დაიწყო დაიწყო ჟანრიზე მაგ ლაპარაკი არ ამაზიზე მაგ ლაპარაკი და ძირითადად ეს ხო არ შეცვლილა არ შეცვლილა აი ჯემალ ღაღაინზე ჯემალი არის ერთადერთი რომელმაც ყველა სპექტაკლი ყველა სპექტაკლი ითამაშა ნუ რამაზი ეროსიმაც ითამაშა ჩვენ რო ჩანაცვლებას გიკეთებდნენ თუ გახსოვს ახალგაზრდობაში ჩვენც ნათამაშები გვაქვს კავკასიურში და მეფე ლირშიც და რა ვიცი ბევრ სპექტაკლებში რიჩარდშიც ხო მოკლედ არ ვიცი დაიხა მე მიხარია ძალიან რომ ესეთი ჩემი აზრი ძალიან კარგი თბილი ეთერი გამოგვივიდა მე მინდოდა რომ ლევანი მომეწვია დღეს თუმრად იმიტომ რომ მედია საკლია ესეთი ადამიანები დღეს და ლევანი არის უაღრესად გულთბილი და გულწრფელი ადამიანი რა დავათრეს სიბნელე მიტინგზე მოვიდა რამდენი მეტრია 3-4 გორიდან დიდი ბელადის მშვიდობა ომზე მიწაკი ყოფნის სულ 2-2-ზე მივხვდი უეცრად ფერი ვიცვალე ან და უბრალოდ გარდავიცვალე შემდეგი ეტაპი კუბო და მიწა ღმერთმა სულ ყველას უფასოდ მიცა მაგრამ სად არის ვინიცის სული ეს კითხვა არის ყველაზე რთული მადლობთ ყურადღებისთვის Бакайки цхалши кикинепс.
თქვენი სახე მაგონებს მეზობარს თბილისის შეშინებულ ცხოველებს რაუნდო და თვინიცის ზობლიანი ზებრები პატიმრები მქონია აფრიკაში ჩაურეს პერფუმანსი ქონიათ Tuliak dgieneps Uevesienes Uet dobi kakakeps Tauze gademo kakakeps Kakur kadani angi Kashuele tarika Pege modik zashia Uvajunes toalit khas ჩემი და პანიკდენ სიყვები ახლა მარტის დაგები არა დემოკრატები ჩემო გარო ქვეყანა რაზეთ მოგისხენია ხალხი თუ არ აწყალობს სოფარკი შედია გარდო მინა რომ ეს გადა თქვენ უსმენთ გადაცემას უცნობის კიდობანი. გადაცემა ეთერშია ყოველდღე ორშაბათიდან პარასკევამდე.